ნინო კირთაძე მისი გათავისუფლების გადაწყვეტილებას ფორმულასთან ინტერვიუში აფასებს და ამბობს, რომ პოზიცია საკუთარი სურვილით დატოვა, რადგან შექმნილ ვითარებაში თანამშრომლობის აზრს ვერ ხედავდა. მანამდე წულუკიანს დაქვემდებარებულ კინოცენტრში განაცხადეს, რომ საფრანგეთში მცხოვრებმა რეჟისორმა რეორგანიზაციის გაპროტესტება რეორგანიზაციის ერთთვიანი პერიოდის დასრულების ბოლო დღეს მხოლოდ მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც შეიტყო, რომ იგეგმებოდა მისი სამუშაო პოზიციის შტატ გადაკეთება და ეს მის თუნდაც დროებით გათავისუფლებას გამოიწვევდა. კინოცენტრის სხვა თანამშრომლები ამბობენ, რომ დანებებას არ აპირებენ და წოლუკიანს კომპრომისისკენ მოუწოდებენ. გაგახსენებთ, ოფიციალურად ეგრეთ წოდებული რეორგანიზაცია 12 ივლისს დასრულდა. არ იქნება მარტივი ამ ყველაფრის გაგრძელება ჩემთვის რა. გესმით? ძალიან ბევრი მიზეზი აქვს, რატო წამოვედი, იმიტომ რომ არის ხოლმე, რომ გრძნობ, რომ ნუ არაფერი არ გამოვა რა. მე არ მგონია, რომ ამ სიტუაციაში ჩემი იქ ყოფნა თუ არ ყოფნა რამეს ცვლის რა. და ამიტომ გადავდგი ეს ნაბიჯიდან. ნუ ხა თუ მან თავისუფლებდნენ და რასაც დიდი ყურადღება დამიტმეს ამ კვირა დღეს გუშინ და მაშინ მადლობა აქვს სათქმელი, იმიტომ რომ ძალიან გაუადვილე საქმე. და თუ არ განთავისუფლებდნენ, შეხედეთ, ვინ დარჩა კინოცენტრში, ვისაც ესმის საგარეო ურთიერთობები. რა ხაზია ამ რეფორმაში, ვერ ხვდები კარგად რა ხალხით დაკომპლექტება ეს უცხოური ურთიერთობის დეპარტამენტი.